წლებებში მართავენ ეთქობა არატრადიციული მიმდევრობის მამაკაცები და ამათ უნდათ რომ ამათ იდეაში არის რომ ვაჟმა მოიყვანოს ვაჟი და დაარქვას ცოლი და ქალი გათხოვდეს ქალზე და დაარქვას არ ვიცი იმას რა ქვია და ესეთი შინაგან საქმეთა მინისტრი რომლის პრიორიტეტში დაც არის ესეთი სოციუმების დაცვა ისინი არასდროს არ იქნებიან სოციუმები ისინი არიან სოდომიტური ცოდვის მატარებლები მათი ადგილი არის დიდი ხანი განსაზღვრული საზოგადოების ცნობიერებაში და ამ ცნობიერებიდან მას ვერც დღევანდელი შინაგან საქმეთა მინისტრი ამოიღებს და ვერც დღევანდელი ხელისუფალი ვერც წარსულმა ვერ შეძლო და ამას ვერც მომავალი გააკეთებს არიან იქ პატიოსანი ადამიანები და გააჩერეთ რომელ პოლიციელს, რომელ ჯარისკაცს უნდა რომ საკუთარი ბიჭი გათხოვდეს. შეიძლება შინაგან საქმეთა მინისტრს უნდა. მაგრამ ჯარისკაცს და პოლიციელს ეგარ უნდა. და ამ იდეის გულისთვის მე თუ პოლიციამ სურათები უნდა მიღოს ქუჩაში მითხრან და მე თვითონ მივცემ ჩემ სურათს. და არა ერთს მარტო. და არა ერთ პოზაში. მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი მორალი და თავისი ზღვარი. როცა ამას ვიცე-პოლკოვნიკი აკეთებს სირცხვილია, მწვენია ამ ქვეყანას ვემსახურე მე და ვიცი რა არის ზღვარი ფოტოსესია თუ უნდა რატო გახდნენ ძალოვანი უწყებების წარმომადგენლები ეს არის მიუღებელი ბიჭებო შეეწირეთ ამ იდეას რომელ იდეაზეც ეროვნული სულია აგებული მე ვგმობ აბსოლუტურად აი რადიკალურ ძალას ადამიანის ცემას, ადამიანის დამცირებას და წამებას განსაკუთრებით, რომელიც მაგუჩყებაში, რომელსაც პოლიცია ქვია, არაერთხელ მომხდარა და არაერთხელ ხდება. გამაგრდით და იყავით ამ იდეის ერთგული, რასაც ქვია ეროვნული სული და ეროვნული გული. და ვინც ეცდება, თქვენ მოესწარით, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრმა ბოდიში მოუხადა ნარკომანებს ქუჩაში. მოესწარით, ხო? თქვენ მოესწარით იმას თუ არა ქვეყანაში ნარკოლიბერალიზაციის პროპაგანდა მიდის. მოესწარით. ვის აქვს ამ თაობის წინაშე ხმა ამოსაღები? ესა ღალატი, ესა მიზანმიმართული ღალატი, სამშობლოს ღალატია ეს. და ვინც ამას ემსახურება, ისა სამშობლოს მოღალატე. იქნება ის ბეს 7200 ბორჩი მჯდომი, თუ 5000 ბორჩი მჯდომი. არც ერთი რეალური უფლება დამცველი, რომელიც სახელმწიფოსგან ფულს იღებს. მე საუბარი მაქვს სახალხო დამცველზე. არ მოდის და არ იცავს ქვეყნის იდეას. ნიკოლო მაკიაველი ამბობს, დიდი რომაელი პოლიტიკოსი. თუ ერმა მოიპოვა გამარჯვება და თავისი მტრები კი არა, თავისი მტრების შვილის შვილები არ გაჟლიტა, ის ვერასდროს ვერ გაიხარებს. ჩვენ კი არ გავჟლიტეთ ეს პოლიტიკური ნაწარმი. არამედ წავახალისეთ და დღეს მივიღეთ ლიბერალიზებული კანონი ნარკომანიის შესახებ და მივიღეთ რა მინისტრის მიერ ბოდიშ მოხდილი პედერასტები. თუ ეს სიტყვა დისკრიმინაციაა, ხო? ჩემთვისაც დისკრიმინაციაა ის, რაც ჩემ ქვეყანაში თავისუფლების სახელით გააკეთეს.